Aici საქართველოს პრეზიდენტისა და პრემიერ-მინისტრის რიგით მეორე ოფიციალური შეხვედრა დაიწყება. Შეხვედრა კანცელარიაში პრეზიდენტის ერთ-ერთ რეზიდენციაში გამართება, რომელიც მთელ მათ 11 სართულს იკავებს. Შეხვედრამდე კი ექსპერტები მოსალოდნელ შედეგებს პროგნოზირებენ. ნაწილის აზრით, დღევანდელი შეხვედრა კონკრეტულ შედეგებს გამოიღებს, პოლიტოლოგთა მეორე ნაწილი კი დღევანდელი შეხვედრისგან კონკრეტულ შედეგებს არ ელოდება. Ჩემი კოლეგა მიშა ფეიქრიშვილი იმყოფება კანცელარიაში და ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში გვერთვება. Მიშა, გისმენთ. Შეხვედრა სავარაუდოდ 1 საათს გაგრძელდება და ის დახურულ კარს მიღმა გამართება. Შეხვედრაზე არ დაიშვებიან კამერები. Ამ დროის მონაცემები შეხვედრის დასრულების შემდეგ არ იგეგმება ერთობლივი განცხადების გაკეთება და პრესკონფერენცია. Თუ რა საკითხებთან დაკავშირებით ისაუბრებენ პრემიერი და პრეზიდენტი, წინასწარ უკვე ცნობილია, ძირითადი თემა იქნება საკონსტიტუციო ცვლილებები და ის ყველა მიმდინარე საკითხი, რომელიც ქვეყანაში არის აქტუალური. Შეხვედრის დაწყებამდე კი და შეხვედრის გამართვამდე კი ამ შეხვედრის ძირითად მოლოდინებზე საუბრობენ ექსპერტთა ერთი ნაწილი, რომლებიც მიიჩნევენ, რომ დღევანდელი დრიდან შესაძლოა რაიმე კონკრეტული შედეგები არ იყოს, იქიდან გამომდინარე, რომ არც ერთი მხარე კომპრომისზე არ წავა. Ექსპერტთა ერთი ნაწილის მოსაზრებით შეიძლება ითქვას, რომ ეს იქნება შეხვედრა შეხვედრისთვის. Რაც შეეხება ექსპერტთა მეორე ნაწილს, ისინი მიიჩნევენ, რომ დღეს როგორც სააკაშვილის, ასევე იმანიშვილის მხრიდან არ არის გამორიცხული, რომ ადგილი ჰქონდეს გარკვეული ტიპის კომპრომისს რიგ საკითხებთან დაკავშირებით. Ori în care emzahorbea sa cartuloz, da, am întrebat sabat, nici nu ne-i nasa rasna irat. Imani și-o scade, i-o dai să-și uzlea, ca atarul se slule pe biserul, o ipo, constituțiul unui sau parlament, ce am isa-și olebele gurcians, mazgaci, amagram, ucem nu i-am azdat alien gargero, am scoperit, ca că tes, ce tah mai vede, conține susit, naționalul mă zdrobă asta. Tulia conde să ai mei, ca da mete lui Bolodini, Prevedeli șefătris mimart, su ori situa intereseps premiers romois minos prezidentiscan. Ficrop, ikneba satiram de goșeta vazevaru, gagdzeldes, da ustrulebeli discusievi, rom naționalului modrova gamocides solidur zala dromeliz runavs, kretlis perspectiva se. Შეხვედრა ზუსტად 1 საათში დაიწყება. Შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი, თუ რა საკითხებთან დაკავშირებით შეიძლება შედგეს შეთანხმება, როგორც პრემიერს, ასევე პრეზიდენტს შორის, და იქნება თუ არა ამ შესათანხმებელ საკითხებთან, ეს შესათანხმებელი საკითხი საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც ბოლო დროის ყველაზე აქტუალურ საკითხად განიხილება. Madlova Misha, kancelariidan Misha Feikrishvili saubrobda premierisa da prezidentis shekhodraze komentari Amerikis Shtetebuli Shtatebis elchma gaaketa. Richard Norland Maimedi gamotkva rom kharebi konsensus miagzeven diplomatis ganchadebit saertashorisu sazogadoeba elodeba rom kharebi shida politikur problemebs shetankhvebit gadatsqveden. Boharulebi vart rom dghes shekhvedra gaimarteba sakartvelos megobrebi didi imedit arian ganqobilni rom sakartvelo moagvarebs adgilobriv politikur sakitkhebs mshvidobianat.